მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ბავშვთა უფლებებზე ამ კონტექსტში კი სამოქალაქო განათლების სწავლებაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის რეგიონში სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმის რეგიონული საბჭოს თავმჯდომარე ნინო ნადირაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და მზადხართ ჩვენს შეკითხვებს უპასუხოთ. ვიდრე მე თქვენთან დავიწყებდე საუბარს, ის ვინც ჩვენს გადაცემებს, ჩვენს ვებგვერდს და ესე ვთქვათ, ადევნებს თვალყურს და ისმენს საინფორმაციო გამოშვებებს რადიოში, მან იცის, რომ ჩვენ დაახლოებით კვირაზე მეტია ტოლოში სკოლაში მომხდარი ინციდენტის გარშემო მიმდინარე მოვლენებზე წერთ. 13 ნოემბერს ტოლოში სკოლაში მოხდა ესეთი ფაქტი, რომ გოგონა ადანაშაულებს უფროსკლასელი, ასევე უფროსკლასელ ბიჭს იმაში, რომ მან საპირფარეშოში წერიდან აქ გამოღებული კედლიდან მობილური ტელეფონით გადაუღო. ამ ფაქტის შემდეგ ბავშვებს, უფროსკლასელებს მობილურები ჩამოართვეს და შეუმოწმეს. ამას სკოლაში მეორე ინციდენტი მოჰყვა. როგორც პედაგოგები აცხადებენ, ბავშვებმა სკოლის დირექტორის კაბინეტის კარის დაზიანება სცადეს, თუმცა ამ ფაქტს ბავშვები და მოსწავლეები სხვაგვარად ხსნიან და ისინი ამბობენ, რომ მათ ამის მცდელობა არ ჰქონიათ. უშუალოდ დირექტორის კაბინეტზე აქცენტი იმიტომ გაკეთდა და ყურადღებაც ადმინისტრაციამ იმიტომ გაამახვილა, რომ ამ დროს ბავშვების მობილური ტელეფონები სწორედ აქ ინახებოდა. Am pact როდესაც სწავლობდით, ვნახეთ, რომ ტოლოში სკოლაში საპირფარეშოებს, რომლებიც ეზოში დგას, სკოლის ეზოში არ აქვს კარი. სამწუხაროდ ასეთი შემთხვევა და ასეთი ფაქტი დავაფიქსირეთ არაერთ სკოლაში, ასპინძის მუნიციპალიტეტში. ჯამში 18 სკოლიდან შეიძლება ითქვას ხმამაღლა, რომ 15-ში საკმაოდ მძიმეა ვითარება და ამ 15-დან 4-ში საპირფარეშოებს არ აქვს კარი. ქალბატონო ნინო, საკმაოდ მძიმე სასაუბრო თემა, მითუმეტეს როდესაც ეს ეხება ასეთ პირად პერსონალურ საკითხებს და ძალიან დიდი ხმაური მოჰყვა ამ ფაქტს მოკლედ ასპინძის მუნიციპალიტეტში და რეგიონში მთლიანად. მე მაინც მინდა, რომ აი უფრო ზოგადი და ესეთი პრობლემით დავიწყოთ, საპირფარეშოების საკითხით. როდესაც მუნიციპალიტეტში არსებული 18 საჯარო სკოლიდან 15-ში არც თუ ისე კარგია მდგომარეობა და 4 საპირფარეშოს არ აქვს კარი, არ აქვს ფანჯარა და შიგნით ყველაფერი ხედება, აი რა შეგიძლიათ თქვათ მოკლედ ამ შემთხვევაში, რამდენად ირღვევა მოკლედ ბავშვების უფლებები? Ну, საპირფაროშოთი სარგებლოს არა მხოლოდ და მხოლოდ ბავშვი, როგორც უკვე ვიცით, უფროსებიც სარგებლობენ. პედაგოგები საპირფაროში ცოტა სხვაგვარად არიან. შესაბამისად შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ ირღვევა არა მხოლოდ და მხოლოდ ბავშვების უფლებები, არამედ უფროსების უფლებებიც. თუმცა საპირფარეშოები ეს არ არის კონკრეტული პირების, ინდივიდების, ან დირექტორების, ან სასწავლო ნაწილების მოწესრიგების თემა. ეს არის ზოგადად სხვა კომპეტენტური სამსახურების თემა. ეს არის ინფრასტრუქტურის სამინისტრო, როგორც ვიცით, და შესაბამისად განათლების სამინისტროში ინფრასტრუქტურის განყოფილების, კი ბატონო, რა თქმა უნდა, და შესაბამისად ერთჯერ უნდათ ან ცალსახად რომ შევაფასოთ, რომ ან კარგი, ან არ არის ცუდი, ცოტა რთულია სათქმელი. Да, როგორც უკვე ვიცით, წინა მინისტრიდან ბატონ ალექსანდრე ჯიჯილავას გამოცდილებიდან და ერთ-ერთი ვიცი იმერეთის რეგიონში ერთ-ერთი სკოლის დირექტორი შეეწირა ამ სამსახურებრივი თანამდებობის დატოვებით ამ საპირფარეშოებს, ეს ფაქტია, ხო? Да, რომ მოუწესრიგებელი დასვა ეს საკითხი, საკმაოდ მწვავედ, თუმცა სოფლის სკოლაში ცოტა რთულია ამ მოწესრიგება. Да, როდესაც ჩვენ ამ საკითხს სწავლობთ, ბუნებრივია ვესაუბრეთ დირექტორებს, ათქალბეთ და ნინო. მათი უმრავლესობა აცხადებს, რომ სკოლის ბიუჯეტი ამ საკითხებს ვერ წვდება, როგორც მათ გვითხრეს, რიგ შემთხვევებში 25-30000 ლარის ფარგლებში უნდა დაიხარჯოს იმისთვის, რომ საპირფარეშო გაკეთდეს ისეთი, როგორიც დააკმაყოფილებს სტანდარტებს. თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში აქცენტს ვაკეთებდით იმაზე, რომ უბრალოდ მხოლოდ კარი ჰქონოდა და ელემენტარული საკეტი საპირფარეშოს. აი მოდით ასე ვთქვათ, სკოლების საპირფარეშოებში ყოფილიყო უბრალო ხის კარი და როგორც პედაგოგები გვეუბნებენ, მავთული საკეტი მაინც ჰქონოდა, ამას ხომ არ უდგას წინ არაფერი, ეს ხომ უბრალოდ არის გარკვეულწილად ადმინისტრაციის პასუხისმგებლობის და მაშინების საკითხი. როგორ ფიქრობთ თქვენ? რაჩი მე კი ვფიქრობ მასე, თუმცა როგორ შეიძლება 18 სკოლიდან 14-მა ადმინისტრაციამ ვერ გაითვალისწინა ეს. ალბათ ახლა რაღაცა ცალსახად კიდევ რაიმე პრობლემა დგას მათ წინაშე, თორე შეიძლება 18 სკოლიდან 1-2 სკოლას არ კონდეს ეს ხის კარები, ან ის თუნდაც მავთულით როგორც პრიმიტიულად. სასაუბრო ძალიან ადვილია, ალბათ. დიახ, უნდა მიხვდით, ხო? ალბათ, მაგრამ როცა რაღაცა მრავლობიჩია
Perscolosis problema, e se gira a problema scoramascia dara, administrazione dara, ai sadari problema, da rogor picropa, sistemuria problema, rogor transmedia, sept quattro, e sarari e teulishem, tova, da protologi scolaci, protologi scolaci, spattimo da damitom, ragazza magalitis, tu squattore, bezzararism, protologi scolaci, c'è un calmazogadot, scola di rogor, mozes rebulia, scola, titon infrastrutture, saclasso tachi adapti rebulia, olanaira. Tunca adaptirebuli da standard smiakhlebuli sapir parisho artsats araqs. Da saeto sapir parisho. Tunca sapir parishobis problema. Soplebis kolebshi regionshi tikmis surati. Qelgan erti surati ixateba. Da fikrob rom tlianat respublikaze zo gadatsio tlianat masia. Kide upro shoridan rom shevkhedot. Ki baton. Am sakitxs. Diaqta amaze psikhologebi zelen eset komentarebs aketebs ro zalyan tkunavs rik shemtkhovashi uprostrat upro metatsiniko gonebze aketeben aktsents da am shemtkhovashi ეს ინციდენტი, რასაც ყურადღებას ვამახვილებ და რითაც დავიწყეთ გადაცემა, გოგონას ეხებოდა და სწორედ ამის შემდეგ გახდა მოკლედ ეს ამბავი ჩვენთვის საინტერესო. Ამ თემის გარშემო კიდევ ერთი მთავარი საკითხი, რამაც წამოიწია, იყო ის, რომ ბავშვების მობილური ტელეფონების ჩამორთმევაზე არ არის საუბარი, შემოწმება მოხდა ტოლოში სკოლაში, როდესაც ეს ინციდენტი გახდა, ამ ინციდენტის შესახებ გახდა ადმინისტრაციისთვის ცნობილი. Მოკლედ, სამართალდამცავები ფიქრობენ, რომ ეს იყო ბავშვების პირადი ცხოვრების უფლების დარღვევა. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, ქალბატონო ნინო,
როგორ უნდა მოქცეულიყო ადმინისტრაცია? მაგათ განათლების სამინისტროში ფიქრობენ, რომ აბარა უნდა ექნათ, გაერცელებინათ ბავშვებს ეს საპირფარეშოში გადაღებული კადრები, თუ ასეთი არსებობდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვამტკიცებთ, აი იყო თუ არ იყო, ბუნებრივია ჩვენ ამის მტკიცებას, მტკიცების უფლება არ გვაქვს. რა უნდა ექნა ადმინისტრაციას? როგორ უნდა მოქცეულიყო? როგორც ერთი ჩვეულებრივი პედაგოგი და ვქაც სამოქალაქო განათლების ფორუმის თავმჯდომარეობა არაფერს იმას არ მატერს, თუმცა სკოლის შინაგანაწესში ალბათ ეკნებოდა დირექციას, ან ყველა სკოლას აქვს სკოლის შინაგანაწესი, რომელსაც წლიდასაწყისში ყველა დამრიგებელი აცნობს სკოლას, თავის კლას, აი ამ ქცევის წესებს, ბავშვის უფლებას, მოვალეობას, აქვე არის გაწერილი მასწავლებლის უფლება, მოვალეობა. თუმცა ვფიქრობ, რომ ამ წუთში სკოლის დირექცია სწორად მოექცა, მართლა ხომ არ უნდა გაერცელებინა და უფრო მეტად შეიძლებოდა, თუ ლოკალურზე იყო ინციდენტი, ლოკალურ მასებზე იყო გათვლილი, ეხლა უფრო ფართო მასებზე გავიდოდა და ვფიქრობ, რომ ეს იყო მიზნობრივი გაჩნიათ, ხო? ჩემი აზრით ეს იყო მიზნობრივი ქმედება დირექციის, თუმცა დიდხანს დარჩა მობილურები დირექტორის კაბინეტში, თუ ნაკლებად ესე საუბრობენ ბავშვები. აი ეს არის, შეიძლება მიზნობრივად ჩამოერთვათ და უცებ მოეხდინათ რეაგირება შესაბამისად, რაც აღარ გამოიწვევდა მოსწავლეების დირექტორის კარებთან დგომას. ალბათ მე ასე ვფიქრობ, ძალიან ცივ გონებაზე, თუმცა იმ პერიოდში, იმ მომენტში, რა მომენტი იყო, რა ფსიქოლოგიურ განწყობა ქონდა დირექციას, ადმინისტრაცია იქნება სასწავლო ნაწილი და სკოლის პედაგოგთი და თვითონ მოსწავლეებს, ეს ჩვენ ხო ვიცით, მოსწავლის და საერთოდ ადამიანის ქმედება, ეს არის ავთენტური იმ წუთში, როგორ გამოხატავს შენ ქმედებას კონკრეტულ მოცემულ სიტუაციაზე. ამას ცოტა შორიდან გადაწყვეტა ძალიან რთულია. დიახ, სკოლებში როდესაც მოხდა ეს ამბავი და როდესაც ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობდით, ბავშვთა უფლებების დამცველები პირველ რიგში აქცენტს აკეთებდნენ სამოქალაქო განათლების სწავლებაზე და ბევრი მიიჩნევდა, რომ არა, აი ბავშვები რომ ყოფილიყვნენ კარგად გათვითცნობიერებულები, თუნდაც თავიანთი უფლებების შესახებ, შესაძლოა ის ყველაფერი არ მომხდარიყო, რაც მოხდა. შესაძლოა. მოდით აგვიხსენით თქვენი ფორუმი რასაკეთებს და ზოგადად რასაკეთებთ იმისთვის თქვენ, რომ ბავშვებმა იცოდნენ, მოდი ელემენტარულად, თავიანთი უფლებების შესახებ, ხო? კი. ესე იგი, რა ხდება, იცით, ქვეყნის საზოგადოების სკოლის ოჯახის ვალია, ანუ მხოლოდ სკოლას არ ვანიჭებ მე ოპერატესო, ანუ თვითონ ქვეყნის გლობალურად რომ დავიწყოთ, საზოგადოების სკოლის ოჯახის ვალია აღზარდოს სრულყოფილი პიროვნება. ეს არის აღჭურვილი ცოდნით, უნარებით და თვითდამკვიდრების სურვილითა და საერთოდ შესაძლებლობებით. სამოქალაქო განათლება თავის თავში გულისხმობს მოქალაქის აღზრდას, ხო? მოქალაქე, რომელიც აღჭურვილი იქნება იმ ცოდნით, უნარებით და დამოკიდებულებებით, რაც შეიძლება სკოლის შემდეგ რეალიზებისათვის. სამოქალაქო განათლებას თვითონ თავის თავში აქვს ორი მისია. ერთი ეს არის სამოქალაქო მისია, ხოლო მეორე ეს არის ინტელექტუალური მისია. ინტელექტუალური მისია რას ნიშნავს? ცოდნა, უნარი, დამოკიდებულება განავითაროს მოსწავლეში, ხოლო სამოქალაქო მისია ეს არის პასუხისგებლობის უნარის განვითარება, დამოუკიდებლობის უნარების განვითარება და არჩევანის უნარების განვითარება. თვითონ ჩვენი სიტყვა სამოქალაქო განათლება თავის თავში გულისხმობს, რომ აქტიური პასუხისგებლური მოქალაქე აღზარდოს საგაკვეთილო პროცესზე, რომელიც მხოლოდ ამ 45 წუთის აკადემიური საათით ვერ შემოისაზღვრება, აი იმ სასკოლო მეცნიერებებს. რომელი კლასიდან იწყება ზოგადად სკოლებში ამ საგნისწავლება? გასწეს სკოლის გარეთ, ფარგლებში, ანუ პროექტების, ეს იქნება გენერალური რეპეტიცია, პროექტების სახით წარდგენილი აქტივობები, გენერალური რეპეტიცია მომავალი ცხოვრების მზაობისათვის. საერთოდ თვითონ სამოქალაქო განათლება როგორ იწყება, იცით? იწყება დაწყებით კლასებში, ახლა შემოდის ახალი საგანი მედა საზოგადოება, მე-3-4 კლასის შემოვა მომავალი ეროვნული სასწავლო გეგმიდან. საერთოდ გათვალისწინებულია, როგორ არის, იცით, ეროვნული სასწავლო გეგმას ყოველ კლასში აქვს მისაღწევი შედეგები და თავისი ინდიკატორები, იწყება მარტივიდან, შემდეგ რთულდება, ანუ ზოგადად უფრო რთულისაკენ. მე-5-6 კლასში ჩვენი სამშობლო ასეთი საგანია, რომელშიც თავის თავში ერთ თავში ასოცირდება ადამიანის უფლებები, თავის უფლებები, რა არის საზოგადოება, რას მოველი საზოგადოება ჩვენგან და ჩვენ რას მოველით საზოგადოებისაგან. ხოლო მე-7 კლასში უკვე იწყება ისტორიაში ავტომატურად ინტეგრირდება მე და ცალკე საგნად არის ნახევარი სემესტრი სამოქალაქო თავდაცვა, უსაფრთხოება, შეგვიძლია პარალელს შემდეგ უახლოეს მომენტში მომხდარ სიტუაციასთანაც გავავლოთ. მე
პირველ კლასშიც ისტორიაში აუცილებლად და მეცხრე კლასში უკვე იწყება თვითონ საგანი სამოქალაქო განათლება. კვირაში 2 საათი, მეათე კლასში კვირაში 3 საათი, ხოლო მე-11 მე-12 კლასში ეს არის უკვე არჩევითი საგანი მოქალაქეობა, სახელმწიფო, ეკონომიკა თუ მე. თქვენ მრავალი წელია ხარ სკოლაში, უშუალოდ ამ საგნის პედაგოგიც იყავით, ვიდრე უფრო დავშოთ რეგიონის მასშტაბით ფორუმს ხელმძღვანელებდით. ძალიან საინტერესოა თქვენს თვალწინ როგორ იცვლებიან მოსწავლეები ამ თვალსაზრისით, ანუ სამოქალაქო განათლება თქვენ ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ, რას გულისხმობს, რომ ბავშვი უნდა იყოს დამოუკიდებელი, როგორ უნდა შესძლოს მან უკვე რაღაცა შემდგომ რაღაცა პრობლემებთან დაკავშირებით ადვოკატირება და ასე შემდეგ. აი, ვიდრე ადვოკატირებასთან დაკავშირებით რაღაცა მაგალითების გახსენებას გთხოვდეთ, მანამდე საინტერესოა როგორ იცვლებიან ბავშვები, ანუ რამდენად ახდენს, ესე ვთქვათ, გავლენას ამ საგნის სწავლება მათზე. კი ბატონო, 2008 წლიდან ვასწავლე სამოქალაქო განათლებას ახალციხის სკოლაში და ხოლო 2011 წლიდან უკვე რესპუბლიკის მასშტაბით განხორციელდა პროექტი, რომელიც Beach International და ფონდი ჰარმონიას მეშვეობით და USAID-ის დაფინანსებით იყო. ჩვენს რეგიონზე ვისაუბრებ, რომელსაც პარტნიორი ორგანიზაცია ყავდა ახალგაზრდული ცენტრი და შესაბამისად აი ამ პროექტით, ანუ არაფორმალურ განათლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამოქალაქო განათლებაში და წეღანაც აღნიშნა, რომ მხოლოდ 55 წუთის აკადემიურ საათში ვერ მოხერხდება იმუნარების, ზოგადი განათლების მიზნების და ეროვნულ სასწავლო გეგმის მიზნებით შედეგების მიღწევა. ამიტომ ეს არაფორმალური განათლება, ეს ტრენინგები იქნება, ვორკშოპები იქნება, სემინარებზე დაზრება თუ სხვა გადაწყვეტილებების მიღება ბავშვებს აი ამ პროექტის ფარგლებში უხდებოდა და თავდაპირველად 2011 წლიდან ნამდვილად იყო ძალიან დიდი ალბათობა ის, რომ ბავშვებს არ ქონათ პრეზენტაციის უნარები, საზოგადოებასთან ურთიერთობის უნარი, გადაწყვეტილების მიღება რას ნიშნავს, ანუ როგორ უნდა მივიდეს ბავშვი თუ ადამიანი გადაწყვეტილებამდე. არ ქონდა კიდე თვითონ ჩვენ მასწავლებლებსაც მეც ვიტყვი, მეც ამ პროექტთან და ამ პროგრამასთან ერთად განვითარდი, ხო? არ ვიცოდი როგორ დამეკარგებინა, რა თქმა უნდა, ყველავისდებით, არავინ არ არის სრულყოფილი, ყველაფერი ექმნადობას ექმნებარება. როგორ უნდა მოგვეხდინა ჩვენი ინტერესების თუნდაც ადვოკატირება, როგორ უნდა მისულიყავით მიზანი მართულად ამა თუ იმ პრობლემის წინაშე დადგომის შემდეგ, რომელი კარები, რომელ კარებზე დაგვეკაკუნებინა, ვისთან გვეთანაშრომლა, ვისთვის გვეკითხა. ანუ ჩვენ არ გვყავდა არავინ დირიჟორი 2008 წლამდე, 2011 წლამდე, ხო? ეს ახალი საგანი იყო. თუმცა დღეს ჩვენი ბავშვები რადიკალურად ძალიან დიდი სხვაობა და გეტყვით რომ 2011 წელს შეგიძლიათ გაიხსენოთ რაიმე ბავშვების მიერ დაყენებული პრობლემა და ამ პრობლემის მოსაგვარება და ადვოკატირების მაგალითი ქალბატონი ადვოკატირების კამპანია დიახ შემიძლია შემიძლია და რეგიონის მასშტაბითაც დავასახელო და პირადად თუნდაც ახალციხის პირველ სკოლას როდესაც პრობლემა რომ გიხრათ დიახ საგანთო საჭიროების მქონე მოსწავლე სწავლობდა თუმცა არ ქონდა რესურს ოთახი არ ქონდა შესაბამისად განმავითარებელი თვალსაჩინოებები რესურსოთახზე მიმართეს თვითონ დირექციას. დირექციამ გამოყოფართი უკვე მიზნობრივი, ხოლო შემდეგ მოიძიეთ ის კონკრეტული პირები და აღმოჩნდა, რომ ყველაზე ადვილი და ეს მისაღწევი შედეგზე გასასვლელი ის იყო ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობა. მოსწავლეებმა პეტიციის წერა ისწავლეს, ჩამოაყალიბეს არგუმენტირებულად მსჯელობის სახით, წარადგინეს ადგილობრივ თვითმმართველობასთან და თვითმმართველობამ ნამდვილად არაჩვეულებრივი რესურსები ჩამოუტანა პირველ სკოლას. ეს ერთი მაგალითია. აი ახლა ამ წუთში სვირის სკოლაში მიმდინარეობს არაჩვეულებრივი ადვოკატირების კამპანია, რას ეხება და შესაბამისად აი ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც მომავლის თაობა იყო, მცირე გრანტების კონკურსი იყო $450-ზე გათვლილი, რომელიც საშუალო სვირის სკოლას აქვს ძალიან დიდი ფართობი, ეზოსი, ხო? აი ამ მცირე გრანტების პროექტის ფარგლებში დაიწყეს ამ ეზოს ათვისება, ანუ შემოღობა, იმიტომ რომ სკოლის შიდა ტერიტორიაზე შედიოდა პირუტყვის, ხო და ხენ კარგად მოგეხსენებათ. ხოლო აი ამ წუთში იმ პროგრამის ფარგლებში ისწავლეს მოსწავლეებმა პრობლემის აღმოჩენა, პრობლემის გადაჭრის გზების ძიება და ვის მიმართ გადაწყვეტილების მიღება, ხო? ნაწილი შემოღობა. აი ძალიან საინტერესო მაგალითებს გვიყოფით და მე ისევ ჩვენ თემასთან კონტექსტში მინდა და დავუბრუნდებით და შესაბამისად ახლა უკვე ეს საკარმიდა მონაკვეთი შემოღობეს და უკვე თავიანთი შემოსავალი ექნება თივა მოთიბავე ხეხილის ბაღს დათესავენ და ეს უკვე მდგრადობა, ხო? დიახ, ძალიან კარგი მაგალითია. მაგალითად ქონი ასეთი გამოცდილება ახალქალაქის რაიონში დიდი სოფელ ჩუნჩხის სკოლაში, მე მგონი არ ვცდები, რომ ზუსტად ბავშვებმა პირველ პრიორიტეტად დააყენეს საპირფარეშოები,
ჩვენ შეკოლას კი გაუკეთეთ გაუკეთეთ რა თვითონ მოსწავლეებმა ამ პროგრამის ფარგლებში მოაწესრიგეს საპირფარეშო. რა თქმა უნდა, ესეც არ მოხდა იმ ევროსტანდარტების შესაბამისად. თუმცა აქ საუბარია იმაზე, რომ თვითონ მოსწავლეებმა დაინახონ პრობლემა და ეცადნენ, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს სამართლებრივ ჭრილში. სამართლებრივია. თანამონაწილეობა. ყველაზე მთავარი ეს არის, თანამონაწილეობა. აი, ძალიან მინდა გკითხოთ აი ამ კონტექსტში ისევ ჩვენს თემას, რომ დაგუბრუნდეთ, როდესაც სოფელში მივედი ტოლოში და ველაპარაკე იმ მოსწავლეებს, რომლების ტელეფონები 9 დღის განმავლობაში არისო მათთან და ეს ტელეფონები ინახებოდა, როგორც თავად მოსწავლეები და პედაგოგებიც ამბობენ, რომ იყო დირექტორის კაბინეტში, რამდენიმე მგვითხრა, რომ მე არისო მათთვის პრობლემა ეს, რომ მათი მობილურები და ეს მათი პირადი და პერსონალური მონაცემები და ინფორმაცია იყო პედაგოგებთან, თუმცა ძალიან ბევრმა ჩვენთან გააპროტესტა და დაიჭირა, რომ მათ ჰქონდათ მიმოწერა, რომ მათ ჰქონდათ იქ თავიანთი პირადი ფოტოები და ეს არ უნდათ რომ ენახათ მასშტაბებლად. როცა ჩვენ დავუკავშირდით პერსონალურ მონაცემთა დაცვის აპარატს, გითხრეს რომ იმ შემთხვევაში თუ თვითონ მოსწავლეები არ მიმართავდნენ და ფაქტის შესახებ არ აღწერდნენ და არ მოითხოვდნენ მათ რეაგირებას, რეაგირება ვერ მოხდებოდა. ამაზე და ანუ მოსწავლეების მხრიდან პერსონალურ მონაცემთა ინსპექტორის აპარატისთვის მიმართვაზე ჩვენთან სამართალდამცავები საუბრობდნენ, რომ ბავშვებს შეეძლოთ რომ ეს გაეკეთებინათ. შესაძლოა დაუშვათ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატს არ მიმართონ, თუმცა როგორც თვითონ მოსწავლეები ჩვენთან საუბრობენ, ამაზე ხმამაღლა იმ წუთში არც თავად პედაგოგებისთვის უთქვამთ. აი, როგორ ფიქრობთ თქვენ, აი როგორ ხსნით ამას ამ შემთხვევაში? ვერ გაბედეს, არ მიაჩნდათ სწორად? ანუ თქვენ რას ვარაუდობთ, რას ფიქრობთ მოკლედ ამასთან დაკავშირებით? მე ამ წუთში ნამდვილად ექსპერტი არა ვარ ამ კონკრეტულ საქმეში, თუმცა მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ აი ამ სამოქალო განათლების გაკვეთილზე მოსწავლეები სწავლობენ, რას ნიშნავს იყო მოქალაქე და მოქალაქე მხოლოდ რომ უფლებებით არ არის აღჭურვილი, არამედ მისი შესაბამისი ვალდებულებები და პასუხისგებლობებიც გააჩნია. და მნიშვნელოვანია ის, რომ ესე იგი, თუ ადამიანი საკუთარ მოქალაქეური ვარს ვერ აცნობიერებს, ანუ საკუთარ უფლებებს ვერ იცავს და ვერ გამოიყენებს შესაბამისად, აი და არის ის, ხო? შესაბამისად ის ვერ მოახერხებს აი ამ საკუთარი უფლებების დაცვას და რეალიზებასაც, ხო? ერთი ეს კონტექსტი ყველაზე მთავარი ის არის, რომ თუ ვიტყვით, რომ სამხალხო განათლების გაკვეთილზე რა ხდება და რატომ ვერ დაიცეს მოსწავლეთა თავიანთი უფლებები. თუმცა აქ არის სოფელი, ეს არის სოციუმი, როცა ამ სოციუმში ცხოვრობენ მოსწავლეები და შესაბამისად არსებობს ალბათ რაღაცა უფროს უმცროსობის ან ის ისე ის მენტალიტეტი, ის განამარიერება, ბარიერი. იცით რა, არ მინდა მხოლოდ ბავშვებთან მიმართებაში ვისაუბროთ, რადგან სკოლაზე ვლაპარაკობთ, სკოლაში ბავშვებთან და არიან ბუნებრივია მასწავლებლები და უფროსებიც. ძალიან საინტერესოა თვითონ მასწავლებლები, მასწავლებლებმა რამდენად იციან ის ფუნდამენტური საკითხები, რასაც სამოქალაქო განათლება და თვითონ ეს საგანი გულისხმობს. ქალბატონ, იმიტომ რომ ეს საკითხი არის სკოლაში ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? თქვენ ძალიან ბევრი საკითხი ჩამოთვალეთ, მე ხო აღარ მიუბრუნდები ამ ყველაფერს. თვითონ პედაგოგებმა რამდენად იციან და რამდენად გჭირდება ამ თვალსაზრისით გადამზადება? როგორ ფიქრობთ? არა მარტო სამოქალაქო განათლების პედაგოგები, არამედ თლიანად სხვა საგანის პედაგოგები და დირექციას უნდა გადამზადდეს სამოქალაქო განათლების კუთხით, ჩემი აზრით, თუ გაინტერესებს ამ მიმართულებით. სამოქალაქო განათლება ასოცირდება არა მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულ სამოქალაქო განათლების საგანში, არამედ მოქალაქეური ღირებულებებით, ღირებულებების ჭრილში უნდა განიხილოს ქართულის პედაგოგმა ესა თუ ის საგანი, ისტორიის პედაგოგმა თუმეტეს საფრანგეთის ბურჟუაზიული რევოლუცია იქნება თუ რა იქნება, ხო? კონკრეტულად რის სიბძოდენ ადამიანები აი ამ პროცესში რაღება თავიანთი უფლებებისა და თავისუფლებებისთვის იბძოდნენ, ხო? ეს იქნება პოლიტიკური, სამოქალაქო პირადი თუ სხვადასხვა. და სწორედ ახლა თქვენ ახსენეთ სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმი და მე აღარ დავკონტროლე და ვისარგებლო შემთხვევით, რომ ზუსტად აი ამ პროგრამის ფარგლებში მომავლის თაობა, ეს არის პროგრამა და იმის წინა პროგრამის ფარგლებში შეიქმნა ეს სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმი, რომლის მისიაც არის პედაგოგების კვალიფიკაციის ამაღლება, ურთიერთთანამშრომლობით გარემოს შექმნა და ამა თუ იმ საკითხზე ზედმეტად კიდევ დაფიქრება პედაგოგებისა, თავიანთი საჭიროების დადგენა და შესაბამისად აი ამ ფორუმის ხელმძღვანელობასთან იდენტიფიცირება და ჩვენ შესაბამის კვალიფიკაციას მიიღოს, რას ნიშნავს. მოვიძებთ შესაბამის ექსპერტებს და
მოვიწვევთ როგორც ტრენინგზე, სემინარზე, აი ნოემბერში, 18 ნოემბერს ზუსტად ისევე სკოლის პედაგოგებიდან გამომდინარე საჭიროების კვლევა ჩავატარე მე რეგიონში და აღმოჩნდა, რომ არასრულწლოვანი და დანაშაულის პრევენცია ეს იყო აქტუალური თემა. და ზუსტად 18 ნოემბერს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ჰქონდა შეხვედრა ბატონ დავით ზარიძესთან და რა ვიცი, მე მგონი, ვისაც რა საკითხი ჰქონდა, რა ინფორმაციის, რა დონეზე, რასაც ხვდა, შესაბამისად თავიანთი კითხვებით უფრო გაიმყარეს ცოდნა. და მიიღეს საჭირო ინფორმაცია. საჭირო ინფორმაცია და არსებობს სამოქალაქო განათლების პედაგოგის პროფესიული სტანდარტი, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს თითოეული პედაგოგი. დიახ, და იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ძალიან დიდი ინფორმაცია გაქვთ რეგიონის მასშტაბით, ჩვენ გვქონდა რამდენიმე შემთხვევა, უბრალოდ ყოლას არ გავიხსენებ, როდესაც წერდით სკოლაში პედაგოგების შესაძლო გადაცდომის ფაქტებზე. Ну, იყო უფრო მძიმე შემთხვევებიც, ეს იყო სავარაუდოდ მათი მხრიდან მოსწავლეების ცემა და ძალადობა და ასე შემდეგ. არ ვასახელებთ ჩვენ ახლა ეს, არ ვიხსენებთ კონკრეტულად, თუმცა მე მინდა გკითხოთ პედაგოგების მხრიდან ბავშვების უფლებების დარღვევის მაგალითები რამდენად იკვეთება, რამდენად გიხდებათ თქვენ? თუნდაც ჩვენ ამ საკითხთან არა, ჩვენი თავი არის პედაგოგების კვალიფიკაციის ამაღლება. გადაცდომები და ამ ასეთ საკითხები ჩვენი თავი ის არის. ინფორმაცია რამდენად გაქვთ თუ აქვს ასეთ ინფორმაცია? ფაქტებს ადგილი არ ფლობ ამ ინფორმაციას. ძალიან კარგი, ამის საფუძველზე იმედი დავიტოვოთ, რომ გარდა იმ ფაქტებისა, რაც ჩვენ ვიცით, სხვა არ ყოფილა. და ქალბატონინო, ჩვენი გადაცემის რო თითქმის ამოიწურა, სულ ორი წუთი დაგვრჩა და რაღაცნაირად შეჯამებასავით მინდა გთხოვოთ ისევ იმ საკითხს, რომ დავუბრუნდეთ, რითაც დავიწყეთ გადაცემა. სკოლაში ვითარება ისეთია, რომ ეს გოგონა არის საკმაოდ დათრგუნული, მან რამდენიმე დღე სკოლაშიც არი არა. იქიდან გამომდინარე, რომ ხმაურია, არც ეს ბიჭი გრძნობს ბუნებრივია კარგად თავს და ბუნებრივია სულ რომ არაფერში იყო დამნაშავე, როცა ჩვენს გარშემო და შენზე ამდენ საუბრობენ, დისკომფორტი გექნება და ეს გარკვეულწილად სტრესავს ხომ ბავშვებს? აი როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ამ შექმნილ ვითარებაში მაინც გამოსავალს რაში ხედავთ და როგორ უნდა განვითარდეს მოვლენები? გამოსავალი პირველ რიგში რა ხდება, მე მგონი სკოლის გარეთ არ უნდა გაჟღერებულიყო, რომ ამხელა ხმაური არატეხილიყო. სკოლებში ხშირია ბულინგი, მობინგი, ჩვენ ხო ვიცით, ბულინგის სხვებლი არის როგორც ვაჟი, ისე გოგონა. ვაჟებში თქვა პანღურის ამორტყმა ან სხვადასხვა, ხო, გოგონასთან კიდე ან გარიყვა ან რაღაცა უწმაწვრის სიტყვების და შესაბამისად ფიქრობ, რომ აი ამ ქცევასაც ერთ-ერთი ბულინგი იყო ბიჭის მიერ გოგონას, ხო? თუმცა აი ამ წუთში გამოსავალი არ ვიცი, ალბათ უნდა მორჩეს საზოგადოება ამაზე საუბარს და საერთოდ კიდევ აღარ უნდა მიეცეს საქმე, იმიტომ რომ რაც უფრო მეც ვისაუბრებ, ფიქრობ თუ რა, რომ განათლების სამინისტროში დაუდიტება უნდა შეისწავლოს მომხდარი, თუ ფიქრობ, რომ მხოლოდ სკოლაში დისციპლინური კომიტეტის მიერ მოკვლეულს უნდა დაბჯერდეთ საზოგადოებას და ნაცესის საფუძველზე? მე ვფიქრობ, მე არა, თქვენი აზრი გვაინტერესებს, თქვენი აზრი გვაინტერესებს. სკოლას ყავს დისციპლინური კომიტეტი, სკოლას ყავს ნაცესი და ალბათ სკოლის სოციუმმა, სკოლის დისციპლინურ კომიტეტმა და იმ სკოლამ უნდა გადაწყვიტოს ეს საქმე. დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, ჩვენ არც ასეთი რეზონანსი არ უნდა მისცემოთ და მე ასე ვფიქრობ. კი ბატონო, თქვენი მოსაზრება, მე მაინც მგონია, რომ ეს თემა რაზეც უნდა ვისაუბროთ და ეს ის პრობლემებია, რომლებიც წინ უნდა წამოვწიოთ, რომ თუნდაც პასუხისმგებელ ორგანიზაციებს და პირებს მივაქცევინოთ ამ თემებზე ყურადღება და ისინი დავაფიქროთ ამ საკითხებზე, რომ რაღაცნაირად პიროვნებების ცოტა რთულია, ხო? ახლა ამ ბავშვთან აუცილებლად ფსიქოლოგიური საუბრები უნდა იყოს, ხო? დიახ, ფსიქოლოგების ჩართვაზე საუბრობენ ბავშვების უფლება დამცველები. დიახ, საკმაოდ რთული სიტუაცია. მოკლედ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთის რეგიონში სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმის რეგიონული საბჭოს თავმჯდომარე ნინო ნადირაძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურებთ და გმადლობთ რომ გვისმენთ. ნახვამდის.